ქირურგიის განხეთ დაამთავრე სამედიცინო ინსტიტუტი და ფიქრობდი ვიწრო სპეციალიზაციას იმ ეტაპზე, ჩემთვის ყველაზე მისაღები და საინტერესო დარგი და მიმართულება იყო ოპერაციული აქტივობის კუთხით და ზოგადად საინტერესო მიმართულებით, თირკმელი და შარდამოყოფის სისტემა და ზოგადად მთელი ორგანიზმის და ადამიანის ანატომიის კუთხით. ამიტომ სტუდენტობის დროსვე ინტერნატურის პერიოდში გადავწყვიტე უროლოგიას გავყოლოდი. უროლოგიური პაციენტები საკმაოდ ბევრია, სამწუხაროდ უროლოგები არიან ცოტა. რეგიონებში პრაქტიკულად თითოეულად არჩეული, ძირითადად უროლოგიის ეროვნული ცენტრისა და რამდენიმე კლინიკის სიმეძია მთელი ქვეყანა. ძალიან გავრცელებულია შარდგენჯოვანი დაავადებები, ვითაც ხშირად მომართავენ ეწოდებულ თირკმის ჭვალით, როდესაც კენჭის გავლას ეძახიან, ესე უხეშად ვთქვათ. და ასევე ხშირად არის ანთებითი დაავადებები. კომპლექსის გამო ძირითადად უჭირთ მოსვლა პოტენციის დაქვეითებით, მაგრამ ზოგადად თავად უროლოგიური პათოლოგია თუ ტკივილით გამოვლინდა და სისხლის დენი გამოვლინდა, ეს იმდენად მწვავე დაავადებაა, რომ პაციენტს მის დრო აღარ აქვს ფიქრის და სირცხვილის და რაღაც მურიდების ზოგი კედლებზე დარბის ტკივილისგან, იმდენად მწვავე ტკივილიცის, მაგალითად თირკმის ჭვალმა, იგივე თირკმის ჭვალმა. ამიტომ მხოლოდ ესეთი ინტიმური საკითხები, როგორც არის რასაც თვითონ მალავ. არის ხშირად ახალგაზრდებში, უფრო აი ჩვენ აზერბაიჯანის მოსახლეობაში, რომელსაც ფსიქოგენური ანუ ქორწილის პირველი დღის პერიოდის ფსიქოლოგიური ტრავმები აქვს და ეს გამოდია, შედარებით იშვიათად ორგანული დაზიანებები. აი მაგალითად ექოსკოპია სჭირდება, შარდი მუშტი უნდა გაიცოს და შარდი უნდა მოაგროვოს, ანუ რა, ოდესაც ყოფილა შემთხვევა, მოაგროვე შარდი, გაავსე მუშტი და მოდი ექოსკოპიურ კვლევაზე, მოუტანია უშუალოდ 3 ლიტრიანი შუშის ქილით, ან შეაგროვა მთელი დღის განმავლობაში და მოიტანა ქილით. ან მაგალითად ერთ-ერთმა ჩვენმა მეგობრამ უგლე მოიყვანა და შამპანის ბოთლით მოიტანა და ცნობილი სცენა შამპანის ბოთლის გახედვა და ეტა მაჩატვა ინჟინი, ანა უპალას პიარდაში უკვე დაახლოებით ეგეთი ვარიანტი იყო. მე ოჯახი ჩემთვის ხა ჩემ მეუღლე აქ მუშაობს, ერთად მუშაობთ, მორიგეობებსაც ვებულობს, ანუ სულად არ ჩართული, პრაქტიკულად ერთად ვართ. ყავს გიორგი და მარიამი და ეს არის ჩემი ყველაზე დიდი სიმდიდრე, რაც შეიძლება იყოს და მე ვცდილობ ორივესთან ძალიან ახლოს ვიმეგობრო და მე მგონი გამოდის. პროფესიიდან უფრო მეტად ესეთ საყოფაცხოვრებო საკითხებზე გვაქვს ამათი, ნუ ჩხუბში არ გადაიზრდება ხოლმე, რა თქმა უნდა, მაგრამ ამათი არსებელი ოჯახში და გარკვეული გამოცდილება მიმართულებით და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ეს იუმორით მიუდგე ზოგადად ცხოვრებასაც. გარდაც მედიცინა უძლურია, იქ მიქელ გაბრიელი გვეხმარება, რა თქმა უნდა ნაცნობობით და რა თქმა უნდა შესაბამისი ცოდნა გამოცდილებით. აქ გამორიცხულია პაციენტთან მიუშვა ისეთი ადამიანი, რომელსაც შესაბამისი არ აქვს ამის გამოცდილება და შესაბამისი ცოდნა და უნარები, მაგრამ ყოფილა შემთხვევა, როდესაც შემდგომ მიგვიღია, მაგრამ არ გაუმართლა, ან ვერ გაამართლა შესაბამისად თავისუფლად ველებით ასეთ სიტუაციას და ყველა გაგებით უნდა შეხვდეს, იმიტომ რომ აქ არა გვაქვს საქმე ჩვენ რკინასთან ან ქვასთან და მარმარილოსავით არის და არ თქამ ვეღარ გაამთელი. ო, მე ძალიან გიყვარს კერძების მომზადება, შესაბამისად საკმაოდ სერიოზული ინტერპრეტაციები შემიძლია გამოხორცება ხორცის მიმართ, ასევე ხორცთან ერთად სხვადასხვა ინგრედიენტებთან ერთად შემიძლია სამგებელი კერძები მომზადო. ადამიანში პირველი შეერგულება სიკეთე და უნარი იმის, რომ შეძლოს დანახვა ამ სიკეთის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტია იმისი, რომ კეთდება საკითხები, მაგრამ ბოლოს ეს ყველაფერი დაუნახავრჩება, ან ვინმე
მიიწერს სულისი და ასე შემდეგ. ამავე დროს ძალიან ძალიან დიდად მაგიზიანებს ესე თავხედი ხალხ, თავხედება. ანუ შეიძლება ხან ზედმეტი აგრესია, გაუგებარი აგრესია, თავიდან როდესაც ჯერ არაფერი შეხება არ მქონია. მაგრამ ეს ხშირი არ არის ეს შემთხვევები. ძირითადად ვარდება კონფლიქტო ყველაფერი და შეძლებს დაგვარად აი დემონტოლოგის საკითხების შესაძლებლობა. სკოლის პერიოდში არ ვიყავ, მე პატარა ვიყავ ძალიან ფიზიკურად და ჩემი მეგობრები კლასელები მიცავდნენ ყოველთვის ჯგუფის ერთ ჯგუფებთან მეგობრები. ყველაზე კარგი პერიოდი იყო ალბათ 98 წლამდე, ვიდრე სპიტაკის მიწისძვრა მოხდებოდა და სტუდენტობის რამოდენიმე წელი. და აი მას შემდეგ დაიწყო გვამები და სულ გვამები და მათ შორის რა თქმა უნდა ძალიან ახლობელი ადამიანებს. მე უახლოესი მეგობარი მყავს სექციაზე, ჩემი ხელით ამა გამოვებული 7 წლია მისი სხეულიდან და ასე შემდეგ. იყო ძალიან ბევრი ცუდი ამბები რა ჩვენ გადავიტანეთ 99-90-იანი წლებიდან მის პერიოდში. ყველა სიტუაციაში მონაწილეობდი და განსაკუთრებით იმ დიდ მსხვილ თბილისის კლინიკებში, სადაც თავს იყრიდა ესეთი კატეგორია ომიდან დაჯილდოები, თბილისის კრიმინალური გარჩევები და ასე შემდეგ. დაუჯახებამდე ვიყავი. მაგრამ ეხლა ამჯერად ვამჯობინებ ამ საკითხს არ შევიხო. რუსთავი გაიზარდა და გალამაზდა, მაგრამ ამ ურბანიზაციამ და ხალხის ნაკადის მოდინებამ გამოიწვია უფრო სხვა კატეგორიის ინდივიდების ჩამოსახლება და რუსთავი უფრო დაიმონა რაღაც თბილისის გარეუბანს, როგორც ესე იგი შეიცო პარკულწილად ჩამოსული ხალხიდან. ნარდი რუსთაველები, ვინც რუსთაველობდა და დღესდღეობით უნდა იყოს ქალაქში, ზოგი აღარ არის ცოცხალი, ზოგი საზღვარგარეთ წავიდა, ვინც დარჩა, ისიც დიდ ნაწილს ძალიან უჭირს და ძალიან მწუხარა მზამ. მე ვცდილობდიყო ძალიან მეგობრულ ჩემ კოლექტივთან 23 წელი დირექტორი ამ დაწესებულების და ვცდილობ ყველასთან იყო ძალიან განსაკუთრებით უმცროს და საშუალო პერსონალთან, ნუ შესაბამისად ექიმებთან, რომელთანაც მეგობრობ დიდ ნაწილთან. ამ წლების განმავლობაში ორად ორი შემთხვევა ახსოვს, როდესაც კონფლიქტი მომივიდა ისიც იმის გამო, რომ დააშავეს, მაგრამ შეძლებს დაგვარა შევეცა და გადამეგორე, მაგრამ არ გამომის. როგორც ჩანს გარკვეულ ეტაპზე ეს ჩვენი ტვირთია, ხელმძღვანელის ტვირთია, რომ მიიღოს გადამჭრელი ზომები, რათა ნუ არ გაიქცეს სადავეები ხელიდან. სხვა გამოსავალი ვერ ნახე, შევეცადე, მაგრამ არ გამომივიდა. ბავშვი, რომელიც მეხუთე სართულიდან გადმოვარდა 10 წლის ბავშვი და პირველი რაც დაიწერა, ჯერ შემოსული არ იყო და დაწყებული არ ქონდა დახმარება, დაღუპავენ, აქ რამ მიაყვანიათ, გადარჩა და 57000 გაზიარება ქონდა კლიპს, რომელიც მერე ჩვენ გავაკეთეთ სასრაფოსთან ერთად, ეს ბავშვი გაიყვანეს სახლში დედამ მადლობები და უამრავი ესეთ შემთხვევა, რატო აი ამას არ ახსენებენ. ერთი წელი იყო 7 გულის შილობა, მათ შორის გამჭოლის შილობა, გულის გამჭოლის შილობა, რომელიც წამებში 10000 გაკეთება, 10000 მერთე ვიღაცას რაღაც არ მოეწონება. Ну, სამწუხაროდ აქ არ არის რა ქვია, ამერიკული სტანდარტები. სტანდარტები ამერიკული, უბრალოდ პირობები არ არის ამერიკული, შესაძლოა დაფინანსებაც არ არის ამისა, იგივე ევროპულ ამერიკული. მოგცემ დაფინანსება, რაც ეკუთვნის მედიცინას, რაც ექიმა უნდა აიღოს რეალურად, რაც პაციენტს კომფორტ შეუქმნის, ბევრად უკეთეს. ჩვენ რა გვაქვს? ჩვენ გვაქვს პალატები სუფთა კონდიციებით, სველი წერტილით, მაცივით, გათბობით და სუფთა თეთრებით და საწოლით, შესაბამისად კვალიფიციური ექიმები. რაც მეტი აჟიოტაჟი იქნება პაციენტის შემდეგ, რაც მეტად დაძაბული აქვს პაციენტის პატრონი და არაადეკვატურად იქცევა, მინდა გითხრა, ჯერ არ მოსულა და შემდეგ ალაყაფიდან ეცხებენ ზოგიერთი გინებას, რატო ვიგინებდნენ და რატო ყველიან და ჯღავიან ვერავინ გაიგო, რატო ამ პროს ვიტრინას ვერავინ გაიგო, რომ მოდის მერე მათო კი გადარჩა, მერე მათო და წინასწარ შიშის ფაქტორს ნერგავს, რომ ჩვენ მივხედავ, ხა როიყვირებს ქვევრს ხელი, გაუგანიერდება თუ უფრო კარგად მივხედავ.
როდესაც ეს ნერვული ატმოსფერო იქნება ყოველთვის აისახება არაფერ და პაციენტს. პაციენტის მდგომარეობაზე და მის მოვლა პატრონობაზე და ასე შემდეგ. რა განერგულებული ექიმი ის ეხარისხება ვეღარ მიხედავს. ისე რომ ჯობია უფრო ერთობლივად ჩვენ ისთვის ვართ მოწოდებული მოსაკლავად თუ მოყავთ და თუ იცის რომ ვავნე პაციენტს რაღაც მოყავთ ჩვენ. მე ძალიან მაყობილი ვარ მაგითაც მომეც საშუალება რომ თავისუფლად ვისაუბრო იმ თემებზე და აქტუალურ თემებზე და ჩემი მოსაზრება გამოიცე ესე ესეთ ფორმატში ძალიან თავისუფალ სიტუაციაში.